Mogu sam vam Jefferson u Gobivu, ajme iz Davundi, da mogu da trasvire CSGO Swords bërgo am itkhra, hoj sa i kasu ali, im të rogurt ovo të ishpa anima devs ishe kompetitiv zhe war, uzdame 13 level zhe war, otkhi silveri, vik avi silver elite e magram avi ca unë tkhoj qa movedi, nubi tim e bish gamo, anu ყველა გუნდი იყო ნუბი, ანუ არც ერთმა არ იცოდა თამაში, თან ყველა იყო რუსები და მოკლედ მთელი ამბები რა. ხო, კიდე მე და ვირუსამ მართლა, ანუ ბედბოი, ანუ ჩემმა მეგობარმა გავაკეთეთ ახალი Minecraft-ის სერვერი, რომელიც არის 1.72 ვერსია, ხო და ასევე, oh shit. 1.72 ვერსია გავაკეთეთ Minecraft-ი, ანუ დავჰოსტეთ, ვიყიდეთ 4 ლარად. Balus, balu cui am gonit orice vid tanat videt severi da o altă și o tot la un ceauri tot hoda unul care videt severi și guzli am magram servers link iau slibă tichineva act era și comentare și magram roța anu server ce șem anu serveri o an rasne ce dau ხოდა ხშირი შემთხვევა ისეთი რომ გამოირთვება და შემდეგ შეიძლება ისევ ჩაირთოს. Ну, ესეთი შემთხვევები არის ხშირი. Მოკლედ, ახლა სერვერი გამორთულია, ანუ ვერთავთ საერთოდ და მოკლედ ვინც გავიკეთე სერვერი, იმას ვეუბნებით რომ გააკეთე წესი, რა თქმა უნდა, ხოდა რა ვიცი. Ну, მაგალითად, თუ გინდა ჩემოდი სერვერზე, თუ გინდა არ შემოხვიდეთ, სპაუნი ყველაფერი უკვე ავაშენეთ მაღაზიის გარდა და ალბათ სანამ ეს ვიდეო დაიდება, მაღაზიას აშენებული იყოს შეიძლება. ხო. Ау, ასევე კიდე სკოლა იწყება და ვიდეოებს დადება, რამდენად გახშირდება, მე გავიცი. Ხო, ო, ჩემი სხვისია მეგონა. Ხო. Ანუ არ გახშირდება ძალიან ვიდეოები ძალიან ისე არ დაიდება და გთხოვთ რომ ფორესტში მირჩიეთ რამე რა გავაკეთოთ, ორე არ ვიცი უკვე იდეები ჩამომეწურათ, ან Minecraft-ს კი გადავიღებ რა თქმა უნდა, მაგრამ Minecraft-შიც უნდა მირჩიოთ რაღაცები, რომ გავაკეთოთ, ორე მაქაც უკვე ამომეწურა იდეები. Headshot-ი. ესე ну, всем по сетке идея, ну, чем я тамаши, ну, а ведь я мне это как-то тамаши, но, а, майнс. О, артрин, его скопит, а, маграм, сам сходит им денер, да, когда он не сад свой люди, ай, тут не кого мне урек, а, армумит, я. А, всем тхой, тхой гац, я гони, исе. Ну, хэдшат, ваджин, ди, маграм, ძალიან რაღაც ისე აოცილია, ну, а რა უშოს кай, გავაოცილო თამაში. Მოკლედ ჩვენი სერვერი არის Faction-ი, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ქართული სერვერი, ანუ იქნება უფასო რანკებიც, ასევე კრეატივის რანკები იყოს შეიძლება უფასო, ან კიდე რა ვიცი, რამე სხვადასხვა რანკები, არ ვიცი. ალბათ იაფიანი რანკები, შეიძლება ვიპერის რანკებიც იყოს, ყოველ დრო პარტიზე, ანუ პარტიზე თვალსა. ხო. კიდე რავი. Ну, მოკლედ შემოდით 40-კაციანია სერვერი და რა ვიცი, გაერთობით წარმოგერ სერვერია, არინანებთ. მხოლოდ ერთი სკინი შეიძლება შემოსვლა, ისოდეთ კიდე. აბს, აუშავს. ამდენ ლაპარაკში, რა თქმა უნდა, მომკლავდა. მოდი, ცოტა ხმას დაუწევთ, ორე ძალიან დიდია წეული და შეიძლება ჩემი ხმაც კი გადაფაროს, მაგრამ ნუ არ ვიცი, აუშავს. ხო. აი მართლა ჩემი ჰაკი კიდე იმდენი ხანი ვიდეო არ გადამიღია, რომ მე სად ვარ? აი აქ. აი ჩემი პროფაილები თუ რაც ქვია, მოკლედ აი ჩემი ჰაკი, არაფერი აქ არც ბანს არ მალდებიან, არც არაფერი. ეს არის უბრალოდ ჰაკი, რომელიც აქვს თითქმის ყველას. Ну, მაგალ აი დავთვალიერებ ხა ლეველებს ყველას და შეიძლება რომელიც შემაში იყოს. მოკლედ ამ საუნდი დავიწყოთ თამაში. ისე სიმართლე რომ გითხრათ, კომპეტიტივზე უფრო ბევრ XP-ს მიმატებს კასუალი, არ ვიცი, მე რამდენმა ისიც და რამდენმა არ ისიც, მაგრამ
თუ კარგად ითამაშებთ კასუალზე, მოგემატებათ იმდენზე, იმაზე მეტი ლეველი, რამდენიც კომპეტიტივზე გემატებათ, ნუ აზრი რა ქიმას და ბრძოლას. Ну, а как я вам говорю, ройос, АВП, а с кондо минда. Опс, осле. Могут чагунцхის ღილაკი ჩემთან არის გაფუჭებული, ამიტომაც ხანდახან ჩაგონცხული რჩება. А, сада. Опс, осле. Ча. Ашин. Ახლა მოგდა ამის დაბუნდი, ნახოთ ახლა თუ ამ კაცი, ну, ერთი გაიქცა მართალია, მაგრამ და აქ გამოვა ახლა, ოპა. ორწი. იმედი მაქვს კი არა, ამას მოკლავ ახლა. ჯერ გამოვიდეს და ну, ასე ადვილად არ გამოვა შანსი რა. ეს გავიდეთ. Shift-ით. Ceta. Op. Ala unorori. Artok. Da, ai oba, mortri. Zanadilos. Ah, ho moqlatsa. Ah, Iolia. Am khalkhis moqla albat. Botevi ari, ar vitsi. Amden kas qos, moqlavi 5 kasi 4 chi moqdi. Ara ushos. Ah, ho aktorovi ari. Წავით აქეთ. აი. სამცხე დაოცილე, მაგრამ ეხა მოვარტყა. ეს კაია ჰედშოტი. წავით აქეთ და აა ვიცი ეხა ესეც სადაც იქნება, აი აქ სადაც. ოპს, შენ რა უშვის? Sunt mai tarcea stami heli, ce-n gan, imbinscan alții, imbinscan otri. Nu urmăm de etama și da, alții sau uită. Au, ala și au re, în gona, ești în condă, o să uiți. Ala și au să stă să... А, ცოტა იყოს ის მეშინია აქიც გასვლა. აი, ამიტო, ერთი ჩეჩეთი. ოფს, ასე, აი, შენ ეს არ დამინახია. Ну, кай. ჩემიან სრუ ეს სრუ და მოიცა გავამეოროთ ყველობა. Ну, кай, არ მინდა. განახლებთ ჰაკს, რამდენს აქვს ის ჰაკი, მოკლდავს არა აქვს. ამას არ აქვს. Ამას არა, მოკლედ რამოდენიმე აქვს, ვინც დიდ რანგზეა. არც ამას. აუ ვიცი. ამას არც ამას. Ну, მოკლედ არ ვიცი რამდენს აქვს, მოიცა ამას ნახოთ თუ აქვს. აუ ამას იმდენი მედალი აქვს და არ აქვს, როგორც ჩანს. ოკეი, აუ შევს წავით. წავით აქით და ხო, მალე სილვერ კი არ და ელიტე, ანუ 2016 წლის მედალს ავიღე სულ მალე, სადაც 9 ლეველი მაკლია. და ნუ რა, кай იქნება. ერთი მედალი თუ კოინი მაინც უნდა მქონდეს. ო ეს ერთი. ეს მოგელი ხა ლონგზე გავალ. ო, ოიმე. აქ არავინ არის, აქაც არავინ. აქაც არავინ და დარჩა სულ რაღაც ორი ადამიანი, აუს ერთი აქ არის. ანუ არაფერი ამას. აუ, შიტ. არა უშვის. Ну, тогда დავაკერი, რაც кайია. ხო. ესეც ასე და დაგვჭა ორი ხელი და მოკლედ ერთადერთი კასუალი იქნება და შემდეგ უკვე დავამთავრებ ამით ვიდეოსაც. მოკლედ ეხა ავიღოთ ეს. შეიძლება ხმა განსხვავებული მაქვს ეხა წინასთან შედარებით, მაგრამ არა უშავს.
ხო, ასე მინიგეიმებიც იქნება, ალბათ Minecraft-ზე, რა ვიცი, შეიძლება იყოს, შეიძლება არ იყოს. მაგრამ Forest-ზე რა გადავიღო, უნდა მიცხად ყველა ვარიანტში, რომ ავაშინო რამე ნებისმიერი მინიგეიმის გადავიღებ, იმიტომ რომ ერთ ადამიანმა მაინც მითხრა, გადაიღიო და აუცილებლად გადავიღებ. აი, ამას უნდა ქონდეს ეს, არა. აბა ამას. მართს ამას. ეხა მოაგდო ყველა ეს ჰაკი უნდა, აი, აუ ამას რამდენიმე და აი ესეთი მედლის აღება მეც მინდა, მაგრამ სამცხეოდ როგორ ავიღო, არ ვიცი. თქვენ თუ ვიცით რაიმე შეგიძლიათ მითხრათ და აუცილებლად ავიღებ. მოკლედ რა კასუალიც რო გაიწელება კომპეტიტივის ხელაზე, რომ რა ვიცი, მოკვდი რვაჯერ და როგორც მომკვალი, იმიტომ რომ ბევრს ლაპარაკობ, მოდი ახლა გავჩუნდები და ვითამაშებ ისე. სადა? აა, შორსე. ასაგეთებს, აა, გავლალა. ავეპე მინდა, მაგრამ სამცხეოდ ავეპეს ფული ჯერ ვერ დავაგროვე. ხო, აუ შიტ. კაი, აუ შოს, აა, მოკლედ რევოლვერს ვიყენებს საერთოდ და სამ კარგადაც გამომდის თამაში რევოლვერით. Ну, როგორ და საიდან არ ვიცი, მაგრამ მაინც. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. ახო, აქედან გამოვეხა რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ხოი დახვდები ალბათ, ან და არა. თავი რატომ და მოვიდა? შეც. ნუ მაინც, მაინც მომარტყეს. ალბათ პატარაზე ჩანდი, არ ვიცი. გავიდეთ ჩქარა და სნაიპერი არის, აი ის ასე. ოი შენ მოკალით. კაი, მედავდე ბომბას და დამიცავით. ოპ, გადავრჩი. ხო, ხა დავიმალოთ აქ და გავხედოთ ჯერ ფანჯა რაში და თუ რაიმე მაშინ აქეთაც შევხედო. შემდეგ ეს ასე, ნუ მე ვერ მომკვალი, მაგრამ მაინც თან ავეპე დააგდო. ავეპე ის ასე და გავგზით ჯობს. არა, მოვიგეთ მაინც, მაგრამ არ გავგესკავდა, გავიცივი. Ну, бомба аффектта, а, რა თქმა უნდა, ხა а, რა ვიცი, წავიდე. А, იქ წავა. ვიზე წავა. აუში, ой, მე შედავასი. კაი. აх. Ну, რა უშავს, ხო, რა ვიცი, а, ეს რა турбо айди. აი, ოფიციალ სილვერი კი არა და ოფიციალური მედალი 2016 წელს აქვს მაგალითად ამას. ხო, ეხა ასე იმით ვლაპარაკობ, რომ არის შუაღამე, ესე ვთქვათ, და ამიტომაც ესე ვლაპარაკობ. Ну, არს ინჩინეთ, ხო, გამოსწორდება შემდეგ შეუცვლელად, ვერ მოვიცალე, ესე ვთქვათ, გადასაღებად, ხო, და რა ვიცი. მოდი ამას დავაკვირდეთ, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ყველაზე მაგარი მოთამაშე ეს არის. აა, იმიტომ რომ რა ვიცი, იმდენი მედალი აქვს, თან ყველა ოქროსი. 2015 წლის სერვის მედალი, 16 სერვის მედალი და მეორე ჯერ აიღებს კიდე სერვის მედალს 2016 წლის. კიდე აა 5 years veteran-ის coin-ი, კიდე gold operation breakout-ის coin-ი და მოკლედ რა ვიცი. მთელი ამბები.
მოკლედ ერთი რაუნდი დარჩა, თუ ერთ ხელი დარჩა და ამ ერთ ხელს ახლა ვერ მოიგებენ, რა ვიცი, აუ გაიხანე. ბოლო და უკანასკნელი. ეხა ან ჩვენ მოვიგებთ, ან ისინი. ან ჩვენ ან ისინი. ნაის, ავობეს ფული. ავობეს ფულის მაქვს, წავალ ეხა. არ ვიცი, ალბათ მიდზე გავალაი ესე. და ოპს, აუცილებ. ორწყი მგონი. ორც ძალიან ლაგავს. აუ რატო? ო ორწყი ეჩეთი. ძალიან ძამაგარი სრულა იყო. ოპს, ნოსკოპი. ესეც ძამაგარი იყო. და ეხა აი აქ სიცხლე გმართებს ცოტა აუ ეს საიდან გამოძრო, მოიცა. აუ დამიზნებული რომ ქონდა თურმე სკოპში თუ სადაც გაპარულა და ვერ დავინახე. ნუ ეს ჩემი როლი არ იყო, ეს იყო ავეპეს როლი. არ აღშევს. წეს თუ მომეგოთ, იმიტომ რომ სამი კაცი დარჩა ისინი და ჩვენ დავჭით ოთხი კაცი, მაგრამ საკმაოდ ძლიერები დარჩნენ. დორსტებიდან ერთი ჩემიანი აფკა უკვე გააგდეს და აი ამ წეს უნდა მოგვაგებიოს, რა ვიცი, ძალიან მაგარი მედლები და რაღაცები აქვს. აუ არა, მოკვდა. Ну ალბათ წავაგებთ. აუ მეშვიდე ლეველი, ძალიან ცოტა. ორალ ლოლი ჩემიანები არის. მოკლედ ერთი თანელში არის, მეორე ლონგზე მიდის. ოპს, აცილე. ოკეი. მოკლავს, მიმედი მოკლავს, მოკლავს. აუ არა, ნუბი. წავაგე, წავცხოვოთ. Ну, მოკლედ ცოტა ვიდეოს ვიღებ, რა თქმა უნდა, სულ ვაგებ. მოკლედ დღესთვის სულ ეს იყო, იმედი მოკლავს. მოგესალმეთ ეს ვიდეო, თუ მოგესალმეთ ვიდეო და ლაიქით, შემიახი და subscribe-ით და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, ხო, ჩემს მეც მოიცა. სანამ მაგას ვიტყვი, მანამდე აი cooldown-ი. ხო, კიდე ჩემი ინვენტორის გაჩვენებთ. აი ლოლი ინვენტორები აქვს ძალიან. ვაპირებ кейსის გახსნას, აი ამის და ალბათ გამაური кейსის, ოღონ გამაური თუ ვიშოვე, გამაურს გავხსნი და ალბათ ან ამას, ან რევოლვერს, არ ვიცი. და აბამაგეთ.